ძალიანი გონიერია ეს ძალიანი. ვიტამინები მივეცი, ნევსი გაუკეთე. ყველაფერი მეწოდება და ხამე ვერ ვტოვებ ხოღონეგარი აქ. სახში არ მიმყვება. მანქანაში ჩავსვი რამოდენიმეჯერ. წავიყვანე. და სამბულიც აქვს თბილი ბინაც მაქვს მოწყობილი და რა ვიცი არ მეეწონა თუ რა არ და თავისი ჩამოვიდა მე რა. ახლა რო უკვე მინდა მანქანაში ჩავსვა. არაფერ გაიცო, წავა და დარბის იქით და ქროკროთ როგორ საქცელი, როცა ძახსა ესე კადმოს სამპატრონი. სადისტობა არის. მე მეც ვერაფერს ვერ უწოდებ. თუ ყავს მოუარე და ყავდეს, თუ არა და რაზე კიდებ ხელს. მე გული მტკივ ახლა აქ ვარ თელიდღე და მიჩერები არ იმსაცა და მონადირეგაცი ვარ და თან მეწოდება ეს. მთავრობამ დააწესა ჯარიმები, ვინც გადააგდებს ძახს, დაეკისრება ჯარიმა, ჯერ 500 ლარია, მერე 1000 ლარია განმეორებული. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს იქნება ეფექტური ან კარგი? არავითარ შემთხვევაში. კანონი უნდა გამოუშვან, კანონი. ძა იმის შესახებ, რომ თუ უნდა ყავდეს, როგორ უნდა მოუარო და რა, ან აღრიცხვაზე უნდა იყოს, როგორ არის? საზღვარგარეთ მიჩერები ვარ, შვილო, ჩვენ გვინდა ყველაფერი ისე იმ დონეზე, მაგრამ კანონი გამოუშვათ იმის, რომ იმ კანონის ეშინოდეს სულ ყველას, თუ მოგიდეს, ხო მოუაროს კიდევაც და მიხედოს. საწოდაობა არის სულიერია. მე რამდენი წელი ვიყავნო ახლა? ორი აქ ყავს სახში მყავს, ორი. ერთ ზუგდიდან ჩამოიყვანე ფეხმოტეხილი. გადავარჩინე და მყავს. და ორი სოფელში მყავს კიდო და ფერმას ხوار გავაკეთებ ახლა რამდენი აქანაკ იმ ხედავ ასე არც არის ქვეყანა მიცის მე რა დღეში ვარ. არიან კიდე ჰუმანური ადამიანები, ტყიდულობენ, საჭმენ, პურს მოდიან და უყრიან აჭმენ. მარა როდემდე რამდენს? უპატრონოდ მიტოვებული ცხოველები ახალი თემა არ არის. მასზე საუბრობენ და ქუჩაში უყურებენ ყოველდღიურად. თუმცა მიუსაბარი ოთფეხების დაბინავება დღემდე ვერ ხერხდება. ძაღლი ქუჩაში პატრონის მიერ დატოვების შემდეგ ან დაბადებიდან ხდება. ფლობელები ხშირად იშორებენ ძაღსა თუ კატას, რომლის ყოლაც აღარ სურთ. უფრო მეტად კი აგდებენ ახალდაბადებულ დეკვებს, რომლებიც მათ ოჯახში დაიბადნენ. ცოტა ხნის წინ ხელისუფლებამ გადაწყვეტილება მიიღო ცხოველის გადაგდებისთვის მოქალაქეს ჯარიმა დააკისროს. ნახოთ, იქონიებს თუ არა ეს ცხოველთა მდგომარეობაზე გავლენას. ჯარიმა უნდა იყოს, აუცილებელი არის. ცხოველი ისეთი არის, ადამიანის მეგობარია, ერთგულია და მისი გადაგდება და მისი ცუდად მოპყრობა არაფრით არ შეიძლება. რა ვიცი, აი ყველამ უნდა გავითავისოს ეს და უნდა შეატყობინოს ორგანოებს, სადაც შეიძლება რომ მივიდნენ, აიყვანონ ეს შინაური ცხოველი და წაიყვანონ და უპატრონონ და მიხედონ. დაუშენოთ, ვაჭამოთ, ვასვათ, ცოდვა ცხოველიც სულიერ. ჩემი აზრით ანუ ჯარიმა უნდა დაწესდეს ჩემი აზრით მიუსაფარ ცხოველებს ძალიან დიდი ოდენობით, რადგანაც დახმარება ჭირდებათ მათ და უნდა დავეხმაროთ. ჩემი აზრით თავშესაფრები უნდა გავაშენოთ და რაც შეიძლება დავეხმაროთ და ვიპოვოთ ეს უსახკარო ცხოველები. აუცილებლად თავშესაფარი ჭირდება. თავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ადამიანი ვინც გადააგდებს საკუთარ ძაღს დააჯარიმებენ 500 კარგ სიზამენ ძალიან. ჩემი აზრით სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პირველ რიგში უპატრონო ძაღლები მე ქუჩაში გამლელი ადამიანებისთვის წარმოადგენენ საფრთხეს და მეორე რიგში თვითონ ცხოველები ცოდოა ძალიან, ისეთ მდგომარეობაში ვარდებიან შიმშილისგან და გარემო პირობებისგან, რომ ძალიან ცუდი შესახედავები არიან და თვითონაც ცოდოები არიან და შემდეგ ხალხისთვისაც საშიშროებას წარმოადგენენ. მიტოვებული ქუჩის ცხოველი სახელმწიფოს პასუხისმგებლობის ქვეშ რჩება, რომელიც ცდილობს მათი შობადობა შეამციროს და ცხოველებს სტერილიზაციას უტარებს. სახელმწიფოს ინიციატივა ფიზიკური პირის 500 ლარის ოდენობით ჯარიმას ითვალისწინებს, განმეორების შემთხვევაში კი თანხა 1000 ლარია. რაოდენ მისაღებიც არ უნდა იყოს დასჯის ფორმა, საინტერესოა თუ როგორ განხორციელდება იგი. საქართველოს სოფლებსა და გზებზე კონტროლი თითქმის შეუძლებელია. ამ მიდამოებში კი უპატრონო ცხოველს ცოტას როდი ვხედავთ. Yes, you're right.